დილამშვიდობისა. ეს საქართველოს პირველი არხია, თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონია ჟესტურ ენაზე თარგმანით. ძალიან ხშირად ჩვენ ვარჩევთ სიმბოლოებს სხვადასხვა თარიღთან დაკავშირებით და გამონაკლისი არ გახლავთ დაავადების ცნობადობის დღეები. ეს ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ფერი ან ფორმა ჩნდება როგორც სიმბოლო იმისათვის, რომ საზოგადოებამ უკეთ გაიცნოს პრობლემა. 1980 წელს პარკინსონის დაავადების დიაგნოზის მქონე პაციენტმა გამოიყვანა ტიტა, წითელი ტიტა, რომელსაც დოქტორ პარკინსონი უწოდა სახელად. მას შემდეგ ეს სიმბოლო ძალიან ფართოდ გავრცელდა და ეს იყო არა უბრალოდ ცნობადობის, არამედ სოლიდარობის სიმბოლოც. თუმცა ოფიციალურად 1996 წელს ევროპის პარკინსონის დაავადების ასოციაციამ გამოიყენა როგორც საკუთარი სიმბოლო და მხოლოდ 2005 წლიდან, როდესაც 11 აპრილი საყოველთაო თარიღად დადგინდა იმისათვის, რომ პარკინსონის დაავადებაზე ვისაუბროთ, ეს სიმბოლო, ანუ ტიტები იქცა საყოველთაოდ გასაზიარებელ ფორმად. რასაკვირველია, როგორც გითხარით, თავდაპირველად იყო წითელი ტიტები. წითელი ტიტები, რომელიც თანდათან გაფერადდა იმის მიხედვით, რა სათქმელი უგროვდებოდა საზოგადოებას და წლევანდელი თარიღი პარკინსონის დაავადების ცნობადობასთან დაკავშირებით უკვე ლურჯ ტიტებს დაუკავშირდა. ლურჯი როგორც მშვიდობის, როგორც სიმშვიდის, როგორც კეთილგანწყობის, როგორც თანადგომის სიმბოლო და ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდა გზავნილი, რომელიც უკავშირდება ლურჯი ტიტების მოქსოვას. დიახ, ხელნაკეთი ლურჯი ტიტები ადამიანებისათვის საჩუქრად, ადამიანებისათვის შესახსენებლად იმისა, რომ პარკინსონის დაავადების შესახებ უნდა იცოდეს ყველამ. უნდა იცოდეს ყველამ იმისათვის, რომ ერთია მხარი დავუჭიროთ ადამიანებს და მეორე გავაცნობიეროთ რისკები, რომელიც შეიძლება იყოს პერსონალური, ოჯახთან დაკავშირებული, საზოგადოებასთან დაკავშირებული. სწორედ ამ თემაზე იქნება დღევანდელი ჩვენი გადაცემა და ჩვენი გადაცემის სტუმრები სწორედ პარკინსონის დაავადებასთან დაკავშირებულ სიახლეებზე ისაუბრებენ შესაბამისი თარიღის გათვალისწინებით. როგორც უკვე გითხარით, დღევანდელი თარიღი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ყველა იმ ადამიანისთვის, ვისაც აქვს პარკინსონის დაავადების დიაგნოზი და ყველა იმ ადამიანისთვის, ვის ოჯახის წევრსაც აქვს იგივე პრობლემა. თუმცა ჩვენ ვთვლით, რომ ეს თარიღი მნიშვნელოვანია მთელი საზოგადოებისათვის. დღეს მართალია 10 აპრილია, მაგრამ ჩვენ საუბრობთ იმ მნიშვნელოვან მოვლენაზე, რომელიც ტრადიციულად 11 აპრილს აღინიშნება და უკავშირდება ერთ კონკრეტულ დაავადებას. მართალია წელს განსაკუთრებული ლურჯი ტიტების სიმბოლოთი, მაგრამ უცვლელი სათქმელით, რომ დაავადების დიაგნოზის ცოდნა, დაავადების უკეთ მართვის წინაპირობა დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები ბრძანდებიან საქართველოს პარკინსონიზმის ასოციაციის დამფუძნებლები, ექიმი ნევროლოგები, პროფესორები, ქალბატონი ირინა ხატიაშვილი და ქალბატონი მარიკა მეგრელიშვილი. დილამშვიდობისა, ქალბატონებო. მოგესალმებით. ჩვენ გვაქვს მრავალწლიანი ტრადიცია და ჩვენი გადაცემის ერთგულმა მაყურებელმა ეს ძალიან კარგად იცის, როდესაც ჩვენ ამ თარიღთან დაკავშირებით ვიკრიბებით ხოლმე და საზოგადოებას ვუყვებით რა ვიცით ახალი პარკინსონიზმის შესახებ და ზოგჯერ ვახსენებთ იმას, რაც მართალია დიდი ხანია ვიცით, მაგრამ ახლებურად შეიძლება გამოვიყენოთ ეს ცოდნა და განსაკუთრებით მაშინ, როდესაც მხარდაჭერაზე, ადამიანების მიმართ თანადგომაზე და არა უბრალოდ სიცოცხლის გახანგრძლივებაზე, არამედ ცხოვრების ხარისხზე საუბარს ეხება. რა გვაქვს სათქმელი დღევანდელ თარიღთან დაკავშირებით, 11 აპრილთან დაკავშირებით, ხვალინდელ დღესთან დაკავშირებით? მოგესალმებით, მარი. პირველ რიგში მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ თქვენ ყოველწლიურად არ გავიწყდებათ და ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებთ ამ დღის აქტუალობას და ყოველთვის უძღვნით გადაცემას. ეს ნამდვილად მნიშვნელოვანი, ბატონო? მადლობა. ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან თვითონ დაავადება პირველად აღწერა ჯეიმს პარკინსონმა 1817 წელს და 11 აპრილი მიჩნეულია დაავადების დღედ, ზუსტად იმიტომ, რომ
ეს იყო ჯეიმს პარკინსონის დაბადების დღე. მიუხედავად იმისა, რომ 2 საუკუნე გავიდა მას მერე, რაც მან გამოყო ეს დაავადება როგორც დამოუკიდებელი დიაგნოზი, ჩვენ დღემდე ჯერ კიდევ არ ვიცით რა არის ამ დაავადების გამომწვევი მიზეზი. თუმცა მედიცინა რა თქმა უნდა ვითარდებოდა, ბევრი ცოდნა და გამოცდილება დაგროვდა და დანამდვილებით ვიცით რა ხდება თავის ტვინში ამ დაავადების დროს. ჩვენ ვიცით, რომ ამ დროს თავის ტვინში არის დოპამინის დეფიციტი და ზუსტად 9 საუკუნის წინ პირველად მოიგონეს ჯადოსნურად წოდებული წამალი ლევოდოპა, რომელიც დღემდე საფუძვლად ედება პარკინსონის დაავადების მკურნალობას და თანამედროვე სტრატეგიები ამ დაავადების მკურნალობის ეფუძნება დოპამინის რაოდენობის გაზრდას თავის ტვინში, ან დოპამინის მოქმედების იმიტაციას სხვადასხვა ფარმაკოლოგიური, ქირურგიული თუ არატრადიციული სამედიცინო მეთოდებით. დღეს ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება, ვინაიდან განკურნება არ შეგვიძლია დაავადების მართვას. ოღონდ მართვაში არ იგულისხმება მხოლოდ ფარმაკოლოგიური მკურნალობა დაავადების. ეს დაავადება არ არის მხოლოდ ნევროლოგის და პარკინსონის დაავადების მქონე ადამიანის ბრძოლა. ეს არის ბრძოლა მის ირგვლივ მყოფი ყველა ადამიანის, სამედიცინო საზოგადოების, ოჯახის წევრების და გარშემო მყოფი პირების. დღეს როგორც არასდროს დიდი მნიშვნელობა ენიჭება პერსონალიზებულ მედიცინას ყველა დაავადების მართვაში, მხოლოდ ამ დაავადების დროს ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს პაციენტები ძალიან გრძნობიარენი არიან გარემო პირობების მიმართ. მზის გამოსხივება, ღრუბლიანი ამინდი, მზიანი ამინდი, ცუდი განწყობა, საკვები, რომელსაც იღებენ, ვინაიდან საკვები დიდ გავლენას ახდენს წამლის მოქმედებაზე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათი დაავადების მართვაში და ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებაში ჩართული იყვნენ არა მხოლოდ ნევროლოგები, არამედ ფსიქოლოგები, ფიზიკური თერაპევტები, თქვენი პროფესიის წარმომადგენლები, ნუტრიციოლოგები, ვინაიდან კლება აუცილებელი არის მათთვის, სოციოლოგები, ვინაიდან სოციალური აქტივობა ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ პაციენტებისთვის, ოჯახის წევრები და მთელი საზოგადოება, ვინაიდან ისინი ჩვენი საზოგადოების განუყოფელი ნაწილი არიან და მიუხედავად იმისა, რომ მათ აქვთ პარკინსონის დაავადება, ისინი იმსახურებენ ჩვეულებრივ სრულუფლებიან ცხოვრებას, რომ გააგრძელონ ისევე, როგორც დაავადების დიაგნოსტირებამდე. ძალიან სერიოზულ საკითხს შეეხო მარიკა. და ძალიან მასშტაბური იყო ის შესავალი, რაც მან გააკეთა. მან ხაზი გაუსვა. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ის, რომ კონდეს მედიკამენტური ინსტრუმენტი ხელთ, მაგრამ ასევე მე ვფიქრობ ძალიან ბევრი არგუმენტი მოიშველია იმის სასარგებლოდ, რომ მხოლოდ წამლით აქ ჩვენ არ ხელმძღვანელობთ. როდესაც ძალიან ბევრ კვლევაში დღეს ლაპარაკია ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებაზე და როდესაც ლაპარაკია ცხოვრების წესის ფაქტორების გამოყენებაზე. ნაკლებად დამაჯერებლად შეიძლება ჟღერდეს ეს ფართო საზოგადოებისთვის, მაგრამ რას აჩვენებს მტკიცებულებები, რა იცის დღეს თანამედროვე მედიცინამ ახალი პარკინსონის დაავადების და ამ დიაგნოზის გახანგრძლივებული პერიოდის განმავლობაში მართვის დროს, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ადამიანების სიცოცხლის ხანგრძლივობის გაზრდას ახერხებს დღეს მედიცინა და ცხოვრების ხარისხის შენარჩუნებას ან გაუმჯობესებასაც კი და რის ხარჯზე ხდება ირინა ეს ყველაფერი? მარტო მედიკამენტის ხარჯზე? დიახ, რა თქმა უნდა, როგორც მარიკა ახსენა ესეთი სიტყვა ბრძოლა ეს არის არა მხოლოდ ამ პაციენტის და ექიმის ბრძოლა, არამედ ყველა პაციენტის გარემოცვის, მისი ოჯახის წევრების ბრძოლა ამ დაავადებასთან. მე უფრო ვიტყოდი ბრძოლა შეიძლება არ არის ესეთი სიტყვა, უფრო მე ვიტყოდი პარტნიორობა და მეგობრობა ამ დაავადებასთან, თანაცხოვრება ამ დაავადებასთან უნდა ისწავლოს თვითონ პაციენტმა, დაავადებულმა ადამიანმა და ასევე ყველაფრის გათვალისწინებით მისი ოჯახის წევრებმა და მთლიანად იმ საზოგადოებამ, ადამიანებმა და გარემომ, რომელთანაც მას აქვს შეხება. რაც შეეხება იმას, თუ მხოლოდ მედიკამენტი თუ არა მხოლოდ მედიკამენტი, ცხადია, მხოლოდ მედიკამენტით აქ ვერ შემოვიფარგლებით. მით უმეტეს, რომ როგორც მარიკამ აღნიშნა, მიუხედავად მრავალწლიანი ისტორიისა, ჯერჯერობით რაიმე გარღვევა ამ მიმართულებით მედიცინას არ აქვს. სიმპტომური ეფექტური მკურნალობა კი ბატონო, თუმცა წლების შემდეგ გარკვეული პრობლემები შეიძლება ამ სიმპტომურ ეფექტურ მკურნალობასაც მოყვეს, შემდგომში უკვე ხდება გარკვეული ცვლილება სამკურნალო მიდგომების. მაგრამ რაც არის მთავარი, არის ის, რომ ნაჩვენებია, რომ
ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ერთადერთი რამ, რაც აფერხებს პარკინსონის დაავადების პროგრესირებას და ასევე პაციენტის ცხოვრების ხარისხს ზრდის, ეს არის ფიზიკური აქტივობა. ფიზიკური აქტივობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამაში ხელშეწყობა ჭირდებათ ამ ადამიანებს, იმიტომ რომ დაავადებას თავისთავად ახასიათებს გარკვეული ცვლილებები ადამიანის ხასიათობრივი, ასე ვთქვათ. შეიძლება იყოს გარკვეულწილად ცოტა აპათიურობა, დეპრესიულობა და ფიზიკური ეს ყველაფერი აფერხებს мотиваციას ამ ადამიანების, რომ ფიზიკურად იყვნენ აქტიურები. ცხადია, ეს ფიზიკური აქტიურობა, ნებისმიერი ფიზიკური აქტიურობა არის მოწოდებული, აქ არ იგულისხმება, რა თქმა უნდა, ისეთი რამ, რაც შეიძლება სახიფათო იყოს ესეთი ადამიანისთვის ან ზოგადად ჯანმრთელობისთვის, მაგრამ საკმაოდ ინტენსიური ვარჯიში, საკმაოდ ინტენსიური ესეთი ტიპის ვარჯიშები, როგორც არის სიარული, როგორც არის სირბილი, გარდა ამისა, რაღაცა რითმის მომცემი ესეთი აქტივობები, თუნდაც ცეკვა, ხო, ეს სასურველი არის, რა თქმა უნდა, რომ არსებობდეს სპეციალური ჯგუფები, სპეციალური ცენტრები, სადაც კონკრეტულად ამ დაავადების მქონე ადამიანები შეიკრიბებიან, ექნებათ საშუალება, რომ ერთმანეთთანაც ჰქონდეთ კომუნიკაცია, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის და იქ, ასე ვთქვათ, სპეციალისტის, სპეციალური რეაბილიტაციის, სპეციალურად ტრენირებული ადამიანების დახმარებით, ამ ფიზიკურ აქტივობას ყოველდღიურად თუ არა, კვირაში რამოდენიმეჯერ მაინც ახორციელებდნენ. ეს განაპირობებს დაავადების პროგრესირების შეფერხებას, გუნება-განწყობის ამაღლებას და ასე შემდეგ მთელი რიგი მექანიზმებით. იმ მექანიზმებით, რომ ჯერ ეს ერთი თვითონ კუნთების ვარჯიში ხდება, გარკვეული კუნთოვანი მეხსიერება, ასე ვთქვათ, ცნობილი გამოუმუშავდებათ ამ ადამიანებს, მოგეხსენებათ პარკინსონის დაავადება, მოძრაობის დაავადებაა ძირითადად და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და გარდა ამისა, გამომუშავებას ხელს უწყობს აი თვითონ ფიზიკური აქტივობის დროს ხორცი ხდება ნეირომედიატორების გამომუშავება თავის ტვინში, მათ შორის თვითონ დოფამინის გამომუშავების მომატებაც, რაც მნიშვნელოვნად კიდევ აუმჯობესებს მდგომარეობას. მე თვითონ პირადადაც მყავს პაციენტები, რომლებიც საქართველოში ეს ცოტა პრობლემურია, მაგრამ არიან პაციენტები, რომლებიც თავისი ინიციატივით და ჩემი რეკომენდაციით გარკვეულ რეაბილიტაციურ ცენტრებში დადიან, სადაც ისინი ვარჯიშობენ და ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი შედეგი არის, ისე რომ ყოფილა შემთხვევა, რომ აი გამკვირვებია კიდევაც, რომ თითქმის ვერ ვიცანი პაციენტი, რომ შემოვიდა, ასე ვთქვათ, აი ამ ფიზიკური აქტივობის დამსახურებით პერიოდი, როდესაც რეგულარულად დადიოდა და ფიზიკურად ვარჯიშობდა. ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუ ვისაც არ აქვს საშუალება დაუშვათ ესეთი ტიპის ორგანიზაციაში სადღაც სიარულის თვითონ, აუცილებლად სიარული მაგალითად, აი ვარჯიში ყოველდღიური, რასაც ქვია მაგალითად კულტურის ნაწილი. ძალიან კარგი არის სხვათა შორის ისეთი მოწყობილობები, რომლის აი ასე ვთქვათ, ავტომატიზირებული მოძრაობას განხორციელება რო შეუძლია ადამიანს, ველოსიპედი მაგალითად, თუმცა რა თქმა უნდა ველოსიპედზე შეიძლება ადამიანი პარკინსონის დაავადებით ესე გააჩნია რა სიმძიმით აქვს სიმპტომები გამოხატული, ესე ვერ დაждდეს და ვერ იაროს და სტატიკური მოწყობილობა ძალიან კარგად გამოსაყენებელი არის ამ შემთხვევაში. გარდა ამისა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ამიტომაც არის ხოლმე ძალიან ხშირად შეხვდებათ ადამიანები, რომ მაგალითად აი ზამთარში ქალაქის პირობებში არიან და შემდეგ ზაფხულში სოფელში მიდიან და იქ უკეთესად ვართ. იმიტომ რომ იქ უფრო მეტი არის ფიზიკური აქტივობის საშუალება. დიდი მნიშვნელობა აქვს აი ამ ბაღში მუშაობას, ვენახში მუშაობას და ასე შემდეგ. აი ეს ნამდვილად დადასტურებულია, რომ ფიზიკური აქტივობა, ამ ფიზიკურ აქტივობას მოყვება გარკვეული ემოციური დადებითი ეფექტებიც აქვს ამას როლი პარკინსონის დაავადების შეფერხებაში. მოკლე კითხვას დაგისვამთ და მოკლე პასუხს ველოდები თქვენგან. რასაკვირველია, ეს ძალიან სასიამოვნოა, მით უფრო რომ დღეს უკვე თქვენ ამაზე საუბრობთ, როგორც მყარი შედეგის მქონე, ასე ვთქვათ, ცხოვრების წესის ფაქტორზე და პრაქტიკულად სამკურნალო აქტივობაზე. მაგრამ როდესაც საუბრობთ კანკალა დამბლაზე,
რასაც პარკინსონის დაავადება გულისხმობს, თავად ასეთი უნებრივი მოძრაობები არის შემზღუდავი აქტივობისა და ასეთ შემთხვევაში ოჯახმა შეიძლება იკითხოს, რამდენად უსაფრთხო შეიძლება იყოს ადამიანისთვის, რომელსაც უკვე გამოხატული აქვს კიდურის კანკალი, თქვათ თავის მიდამოში კანკალი, რამდენად უსაფრთხო შეიძლება იყოს ასეთ დროს ფიზიკური აქტივობა. უსაფრთხო არის თუ ეს განხორციელდება შესაბამისი, ასე ვთქვათ, მეთოდოლოგიით, შესაბამისი სპეციალისტების დახმარებით. გააჩნია სიტუაციას. უსაფრთხო ვარჯიში შესაძლებელია ამ შემთხვევაშიც. და ვიდრე დავასრულებ ჩვენ საუბარს, ირინა მისაუბრა ძალიან მნიშვნელოვან შედეგზე და პრაქტიკულად წარმატებულ შედეგზე, როდესაც ფიზიკურ აქტივობას ვიყენებთ და მედიკამენტის მიღმა ჩვენ დღეს უკვე ვსაუბრობთ მტკიცებით დადასტურებულ შედეგებზე, სადაც ცხოვრების წესის ერთმა ფაქტორმა შეიძლება ყველაფერი შეცვალოს, ბევრი რამ შეცვალოს. მე მაგალითად შემიძლია მოკლედ ვთქვა, დღეს კვებაზე არ ვკარგავთ ჩვენ ასე ვთქვათ, დროს ხვალ ვისაუბრებ უფრო დეტალურად, როდესაც ცილოვანი პროდუქტები, ცილის შემცველი პროდუქტები თქვენ მიერ დასახელებულ მედიკამენტთან სიახლოვეში არ უნდა იყოს დროის თვალსაზრისით იმისათვის, რომ ამ წამლის მოქმედება და ეფექტიანობა არ დაზარალდეს. არ უნდა დააკლდეს წყლის მოხმარება, უნდა მიიღოს ბალანსირებულად საკვები პროდუქტები, აუცილებლად უნდა მიიღოს ყველა საჭირო ცხიმოვანი მჟავა და ის მინერალები, რომელიც მათ შორის მაგნიუმი იქნება, თუთია და ასე შემდეგ, რომელიც ნერვული სისტემის მუშაობას სჭირდება, მაგრამ ცხოვრების წესის სხვა ფაქტორებიდან, როგორიც არის ვთქვათ, იგივე ძილი, იგივე სტრესი, რამდენად მნიშვნელოვანია, რაგი ჩვენ ვსაუბრობთ ზოგადად ცხოვრების წესის ფაქტორებზე, ან ძილი, ან მაგალითად სტრესი შეგვიძლია თუ არა განვიხილოთ, როგორც რისკ ფაქტორები პარკინსონის დაავადების შემთხვევაში და რამდენად გვეხმარება პარკინსონის დაავადების მართვაში ამ საკითხების მოგვარება. რაც შეეხება უშუალოდ პარკინსონის დაავადების განვითარებას, ჩვენ არ ვიცით მიზეზი, მაგრამ დღესდღეობით მიჩნეულია, რომ ეს დაავადება არის მულტიფაქტორული, რაც განპირობებული არის სხვადასხვა გენეტიკური ფაქტორების და გარეშე ფაქტორების ზემოქმედებით. აი ამ გარკვეულ პირობებში, თუ ისინი თანხვედრილი არიან და სასარგებლო პირობებში ხვდებიან ეს ფაქტორები, მაშინ ვითარდება პარკინსონის დაავადება. რაც შეეხება უშუალოდ განვითარებულ პარკინსონის დაავადებას, ყველაფერი ზემოქმედებს ადამიანზე. თუ მათ ცუდად ძინავთ, მეორე დღეს მათი მოძრაობები, მათი გუნება განწყობა და აზროვნების უნარი უფრო ცუდია. პარკინსონის დაავადების მაგიტომაც აღნიშნე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ინდივიდუალური მიდგომა. როგორც სხვა დაავადების დროს ჩვენ შეგვიძლია დავუწეროთ მკურნალობის გრაფიკი, აი რაღაც წამალს ვიღებთ 10 დღის განმავლობაში, ყოველ 12 საათში ერთხელ. ეს ფაქტიურად შეუძლებელია პარკინსონიზმის დროს, იმიტომ რომ დღის განმავლობაშიც კი ისინი დილით ცუდად გრძნობენ თავს, ზოგი ძილის წინ უფრო ცუდად. მათ აქვთ კარგი დღეები და ცუდი დღეები. იმის მიხედვით თუ რამდენი ხანი დაჰყვეს გარეთ ბუნებაში, რამდენად კარგად ეძინათ, რა თქვენ სწორად აღნიშნეთ, რა საკვები მიიღეს, თუნდაც დაძინების წინ დილით რითი იკვებეს, შუადღეს რითი იკვებეს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ ყოველთვის ვეუბნებით პაციენტებს, რომ აწარმოეთ დღიური, ვინაიდან მათი მკურნალობა და წამლის დოზის თუ სიხშირის შერჩევა დამოკიდებული არის მათ დღის წესზე. როგორც ძინავთ, რომელზე იღვიძებენ, როდის რას მიირთმევენ. ბუნებრივია, ნებისმიერი სტრესი ყველა ადამიანზე ახდენს გავლენას და მსგავს პაციენტებზეც სტრესს ძალიან დიდი გავლენა აქვს. დღესდღეობით მიჩნეული არის, რომ დოფამინის თავის ტვინში გამომუშავებას ხელს უწყობს კარგი ძილი, ბუნებაში ყოფნა, ლოცვა სხვათა შორის, მედიტაციის სხვადასხვა ტექნიკები, იოგა, ფიზიკური აქტივობა და აქვე თუ უფლებას მომცემთ, მოკლედ ვიტყვი, რომ ბოლო პერიოდში მუსიკას ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. მიუხედავად იმისა, რომ მუსიკა თერაპიაზე ანტიკური ხანიდან არის საუბარი, პარკინსონის დაავადების შემთხვევაში ამან ახალი ელფერი შეიძინა. ჩვენი ტვინი არ არის სტატიური ობიექტი. ის მუდმივად დაგროვილი ცოდნის თუ ახლად მიღებული გამოცდილების საფუძველზე ახალ კავშირებს აბამს ტვინის უჯრედებს შორის და ტვინი ახალ ფუნქციურ უნარებს იწევს. მუსიკა არის ერთადერთი საშუალება, რომელსაც შეუძლია ერთდროულად ტვინის სხვადასხვა უბნები გააქტიუროს, გაზარდოს დოფამინის გამომუშავება თავის ტვინში
და გააუმჯობესოს ტვინის ფუნქციონირება. უფრო მეტიც აქ ძალიან წინ წავიდნენ პარკინსონის დაავადების შემთხვევაში და აღმოაჩინეს, რომ არის კონკრეტული მუსიკალური ჟანრები, რომლებიც დადებით გავლენას ახდენს პარკინსონის დაავადებაზე. ძირითადად ეს არის რითმული მუსიკა, როგორიც არის ჯაზი, რეგი ან საცეკვაო მუსიკა. იქამდე რომ ზოგიერთი მუსიკალური, ასე ვთქვათ, ინდუსტრიის წარმომადგენლის კონკრეტული სიმღერებიც კი არის შესწავლილი. რას აკეთებს მუსიკა ამ შემთხვევაში? აი ნერვულ კავშირებს, ახალ ნევრულ კავშირებს აყალიბებს ჩვენს თავის ტვინში, ზრდის ტვინის ფუნქციონირებას, რაც დადებითად აისახება ჩვენს მოძრაობებზე. რაც შეეხება უშუალოდ რითმული მუსიკის მოსმენის დროს, ისეთი შთაბეჭდილება, რომ თითქოს თავის ტვინს მოყავს ჩვენი მოძრაობები და ჩვენი ფიქრები, აზრები, ემოციები გარკვეულ რითმში სვამს ამ მოძრაობებს. და როგორ აისახება ეს პაციენტზე? ჩვენს პაციენტებს შენელებული აქვთ მოძრაობები და შემცირებული აქვთ მოძრაობების სიფართე. მათ სხვათა შორის ასევე შენელებული აქვთ ფიქრის უნარი, მოდუნებული აქვთ ემოციები. რითმული მუსიკა ამ მოძრაობებს, ეს მოძრაობები და ემოციები მოყავს რითმში, რაც ვლინდება იმაში, რომ პაციენტების ნაბიჯი სიფართე იზრდება. ელემენტარულად ისინი უფრო სწრაფად დადიან. უფრო სწრაფად ფიქრობენ. მაგრამ ამ შემთხვევაში პარკინსონის დაავადებაში კიდევ უფრო შორს წავიდნენ და მუსიკალური თერაპიას თან დაურთეს ცეკვის თერაპია. ბოლო წელია ძალიან დიდი პოპულარობა შეიძინა მოძრაობამ, რომელსაც ქვია იცეკვე პარკინსონის დაავადებასთან ერთად. და უკვე ძალიან ბევრ ქვეყანაში, 30-ზე მეტ ქვეყანაში ეს მოძრაობები არსებობს, სადაც პარკინსონის დაავადების მქონე პაციენტები იკრიბებიან. საცეკვაო მუსიკის თანხლებით ცეკვავენ, ეს არა მხოლოდ დაუმჯობესებს მათ მოძრაობების სინატიფეს და სისხარტეს, დადებით გავლენას ახდენს მათ ემოციებზე და საერთო ჯამში მათ კეთილგანწყობას ზრდის და მათი ცხოვრების ხარისხი ბევრად უკეთესი ხდება. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონებო. დღეს ჩვენ ტრადიციული შეხვედრა გქონდა, მაგრამ გარკვეულწილად არატრადიციული წახნაგის წარმოჩენით. ერთი მხრივ ქალბატონმა ირინამ გითხრა, რომ სასწაულების მოხდენა შეუძლია ფიზიკურ აქტივობას, თუ ის არის კვალიფიციურად შერჩეული შესაძლებლობის შესაბამისად და არის სისტემატური, გეგმაზომიერი იმისათვის, რომ გაუმჯობესდეს პაციენტის მდგომარეობა და რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ძილის სტრესის მართვა და ისეთი უჩვეულო ინსტრუმენტების გამოყენება, თუმცა არა უჩვეულო, მოდით ვთქვათ, რომ ყველაზე არქაული, ყველაზე ბუნებრივი და ყველაზე ადამიანური ჰარმონია, რომელსაც ქმნის ჩვენში მუსიკა, რომელსაც ქმნის ცეკვა და რომელიც ქმნის ჩვენს ცხოვრებაში რითმს, ისევე როგორც ჩვენი გულისცემა. დღეს ჩვენ შევთანხმდით, რომ განსაკუთრებული დღეა სოლიდარობასთან დაკავშირებით. დღეს არაუბრალოდ ტიტებზე ვისაუბრეთ, როგორც პარკინსონის დაავადების სიმბოლოზე, არამედ ვისაუბრეთ ლურჯ ტიტებზე, წლევანდელი წელი მშვიდობით, თანადგომით, განსაკუთრებული სიკეთით აღსავსე უნდა იყოს იმისათვის, რომ ამ ადამიანების ცხოვრების ხარისხი კიდევ უფრო გაუმჯობესდეს. მე შეგახსენებთ, დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები ბრძანდებოდნენ საქართველოს პარკინსონიზმის ასოციაციის დამფუძნებლები, ექიმ-ნევროლოგები, პროფესორები ქალბატონი ირინა ხატიაშვილი და ქალბატონი მარიკა მეგრელიშვილი. მე ხვალამდე გემშვიდობებით, ჯანმრთელობას და დღეგრძელობას გისურვებთ.